აჭარის მთავრობის დელეგაცია თორნიკე რიჟვაძის ხელმძღვანელობით შეხვედრებს მაიამიში მართავს. მთავრობის თავმჯდომარე, როგორც ოფიციალურ პირებს, ისე საინვესტიციო ორგანიზაციებს ხვდება და რეგიონის ეკონომიკურ პოტენციალზე ინფორმაციას აზვდის. შეხვედრებზე ამერიკული მხარე საინვესტიციო კუთხით საკმაოდ მაღალ ინტერესს იჩენს, რუსაშელი ეგვერდება შეერთებული შტატებით. Პირველ რიგში ვიტყვი, რომ მაიამი წელს მასპინძლობს უძრავი ქონების რიგით 73 კონგრესს და ასევე ფიაფსის დაჯილდოების ღონისძიებას, სადაც ბათუმის სტადიონი წარდგენილია საჯარო ინფრასტრუქტურის საერთაშორისო ჯილდოზე. ფიაფსი გახლავთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ღონისძიება, რომელიც ყოველწლიურად მსოფლიო მასშტაბით ავლენს ყველაზე ინოვაციურ და პროგრესულ პროექტებს. უშუალოდ გახსნის ცერემონია ამ წუთებში მიმდინარეობს, ხოლო დაჯილდოება გამართება 8 ივნისს, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს 30-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი, მათ შორის საქართველო, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მარის ხელმძღვანელობით. უშუალოდ დაჯილდოების დღემდე საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრები ჰქონდა ქართულ დელეგაციას. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე შეხვდა ფლორიდის შტატის სენატორს, სადაც მხარეებმა ისაუბრეს იმ მჭიდრო თანამშრომლობაზე, რომელიც საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის დღეს არის. ასევე ისაუბრეს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით და ცალსახად ითქვა შეხვედრაზე, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესს. ასევე თორნიკე რიჟვაძე შეხვდა მაიამი ბიჩის მერს, ხოლო რაც შეეხება ეკონომიკურ მიმართულებას და საინვესტიციო პროექტებზე საუბარს, აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს ამ მიმართულებით შეხვედრები ჰქონდა მსოფლიო სავაჭრო ცენტრის ვიცე-პრეზიდენტთან და ასევე გლობალ მაიამის ვიცე-პრეზიდენტთან. ამ შეხვედრებით ჩვენი ურთიერთობები განვამტკიცეთ, რაც კიდევ უფრო მეტ სივრცეს ხსნის ჩვენი სამომავლო თანამშრომლობის მიმართულებით. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ევროპულ მომავალს, მეტ დასავლურ ინვესტიციას თქვენს ქვეყანაში. მივიღეთ დეტალური ინფორმაცია საქართველოს პრიორიტეტულ მიმართულებებზე და წარმონებული ვარ სოფლიოს სავაჭრო ცენტრის დახმარებით მეტ ინვესტიციას განვახორციელებთ თქვენს ქვეყანაში. ქართული დელეგაცია შეხვდა მაიამის პორტის დირექტორს, ასევე მაიამის საერთაშორისო აეროპორტის ხელმძღვანელს, სადაც მხარეებმა გაცვალეს საკუთარი გამოცდილებები ერთმანეთთან და ისაუბრეს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივაზე, რაც მნიშვნელოვანია. ასევე ამ შეხვედრებზე ხაზგასმით ითქვა, რომ განსაკუთრებით დღევანდელი რთული გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ მეტად ათვისებული იყოს საქართველოს ეკონომიკური პოტენციალი, როგორც ქვეყნის, რომელიც წარმოადგენს ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელ დერეფანს. ჩვენ შტატებში და ასევე მსოფლიოს მასშტაბით წარმოადგენთ ერთ-ერთ უდიდეს აეროპორტს, რომელიც წელიწადში 50 მილიონზე მეტ მგზავრს ატარებს ყოველწლიურად. ბათუმთან კავშირზე საუბარი ორმხრივად მომგებიანი იქნება, რაზეც საკმაოდ საინტერესო წინადადებები მოვისმინეთ და მზად ვართ სამომავლო თანამშრომლობისთვის. მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ კონდეს მხარდაჭერა ყველა დონეზე. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბიზნესის ინვესტიციების მიმართულებით ახალი იმპულსები, ეს ეხება როგორც პირდაპირ ინვესტიციებს, რომელიც შესაძლოა განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში, გავეცანით პორტის მიმდინარე ოპერაციებს და მინდა აღვნიშნო, რომ ეს პორტი ითვლება მსოფლიოს საკრუიზო დედაქალაქად, ამიტომ ამ მიმართულებითაც არაერთი საინტერესო წინადადება არსებობს, რომელიც ბათუმს განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად დაეხმარება მდგრადი ტურიზმის მშენებლობაში. როგორც გითხარით, ქართული დელეგაცია ფლორიდის შტატში იმყოფება ფიაფსის ღონისძიების ფარგლებში, სადაც ბათუმის სტადიონი წარდგენილია საჯარო ინფრასტრუქტურის საერთაშორისო ჯილდოზე.